ვალერიან შიუკაშვილის კონცერტი მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში. ქართველმა პიანისტმა დღეს საღამოს სოლო კონცერტი გამართა. დღევანდელი კონცერტის შემდეგ პიანისტი გერმანიაში საერთაშორისო ფესტივალზე მიემგზავრება, სადაც თავს მსოფლიოში სახელგანთქმული მუსიკოს-შემსრულებლები იყრიან. Solo კონცერტისთვის ყველაფერი მზადა. ვალერიან შიუკაშვილი ქართველი მაყურებლის წინაშე უნდა წარდგეს. პიანისტი ეთანხმება აზრს, რომ ყველაზე რთული მაინც სამშობლოში დაკვრა. აქ რო იციან უკვე შენი მონაცემები, აქ უფრო მეც ითხოვენ. აი ამ მთელ სირთულეებთან, რასაც თქვენ ამბობთ, რომ ეს ძნელია, მსმენელს უნდა მოაჩვენო, რომ ეს არის ძალიან ადვილი და ეს არის ძალიან სასიამოვნო. როიალთან პირველად 12 წლის ასაკში დაჭდა და 6 თვეში კონსერვატორიის დიდ დარბაზში მოცარტის ყველაზე რთული კონცერტი ორკესტრთან ერთად დაუკრა. დღეს უპირატესობას მაინც სოლო კონცერტს ანიჭებს. დღეს დაუკრავს კარლატის ნაწარმოებებს, მოცარტის ნაწარმოებებს, ლაღიძეს დაუკრავ, ასევე დაუკრავ ჩემ გაკეთებულ ციკლს ბალადა საქართველოს. დღეს ღამით პიანისტი გერმანიაში მიემგზავრება, სადაც საერთაშორისო ფესტივალში მიიღებს მონაწილეობას. იქ საკუთარი კომპოზიციის შესრულებას არ აპირებს, თუმცა არის ნაწარმოები, რომელსაც თითქმის ყველა ფესტივალზე უკრავს. ლაღიძეს ყველგან უკრავ და მინდა გითხრათ, რომ შეუდარებელი წარმატება აქვს. იმას კი არა, მე როგორც უკრავ, ან თვითონ ამ ნაწარმოებს. რეპერტუარს ვარჩევ ყოველთვის, აი რა ნაწარმოები უხდება ერთმანეთს. ანუ ეს არ არის ისე, რომ ერთ კონცერტში ადგებ და ჩაღრი რაღაცა. ეს უნდა იყოს ყველაფერი გათვლილი. შესაბამისად, არც ერთი კონცერტი ერთმანეთს არ გავს. 14, 16 და 17 ივნის გერმანიის საერთაშორისო ფესტივალზე ახალი და განსხვავებული პროგრამით დაუკრავს.